მოგესალმებით, ვაგრძელებთ ფრანც კაფკას რომანზე პროცესზე საუბარს. თუ გკითხავდნენ ლიტერატურის ისტორიაში რომელი ტექსტი, რომელი ნაწარმოები აღწერს ყველაზე უფრო მძაფრად, მკაფიოდ და ზუსტად ტოტალიტარიზმს, ტოტალიტარისტულ სამყაროს, არ ვიცი, ალბათ მე პირადად დავასახელებდი სწორედ ფრანც კაფკას პროცესს და მთელი გენიალურობაც, მაგიურობაც და უცნაურობაც მდგომარეობს იმაში, რომ კაფკა არ მოსწრებია არც ერთ ტოტალიტარულ რეჟიმს. მისი სიკვდილის შემდეგ ჩამოყალიბდა მართველობის ეს ფორმები, მაგრამ მან მოახერხა, რომ ევროპაში ცხოვრების ბიუროკრატიული სტილის და მართველობის ბიუროკრატიული სტილის განვითარებაში, უტრირებულ ფორმებში დაინახა ტოტალიტარისტული რეჟიმების ჩამოყალიბების შესაძლებლობა და ალბათობა. სწორედ ამიტომაც უწოდებენ მას ტოტალიტარიზმის წინასწარმეტყველს. სხვათა შორის ამ თვალსაზრისით საინტერესოა ის, რომ ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ იოზეფ ეს არის ადამიანის სხეულის გარეშე. რომანში გვხვდება ერთადერთი დეტალი, რომელიც იოზეფ კოს პერსონაჟის სხეულის შესახებ რაღაცას გვიმხელს. და ეს დეტალი არის მისი თვალები. ტექსტიდან ვიგებთ, რომ იოზეფ კოს აქვს შავი თვალები. და ეს არის ერთადერთი სხეულებრივი პარამეტრი, რომელიც ტექსში გვხვდება. თვალები, სწორედ თვალები, ეს შავი თვალები, რომელთაც ავტორმა დააჯილდოა იოზეფ კ, არის სხეულის ერთადერთი ორგანო, აღქმის ერთადერთი ინსტრუმენტი, რომელიც შეიძლება ფუნქციონირებდეს კაფკას მიერ შექმნილ სამყაროში. რატომ? იმიტომ, რომ სწორედ ტოტალიტარისტული რეჟიმები, საბჭოთა კავშირი, მაგალითად, პირობითად, არის სამყარო, სადაც ჩამოყალიბებულია, აი როგორც მერაბ მამარდაშვილი, ქართველი ფილოსოფოსი იტყოდა, გამჭირვალობის მეტაფიზიკური შეგრძნება. ტოტალიტარისტული რეჟიმის მაცხოვრებელს, სუბიექტს, თუ ამ ცნების გამოყენება საერთოდ რელევანტურია და არ არის უპრიანი და უმჯობესი გამოვიყენოთ მის მაგერ სიტყვა ობიექტი, ტოტალიტარისტული რეჟიმის მაცხოვრებელ ობიექტს ჭირდება ერთადერთი რამ, თვალები. რადგანაც კაფკა ეხება აქ ერთ-ერთ ყველაზე რთულ ეგზისტენციალურ პრობლემას, მზერის პრობლემას. რომანში ფაქტობრივად თქვენ ვერ ნახავთ სცენას, რომელსაც ავტორის მხრიდან მიჩენილი არ ჰყავს თავისი მაყურებელი. იოზეფ კ არასდროს არის მარტო. მას ყოველთვის ვიღაც უყურებს. გაღვიძების წამიდან, რომელზეც ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ, ის ხდება თვალთვალის ობიექტი, მას უყურებენ და როცა გიყურებენ, შენ სუბიექტიდან ობიექტად ტრანსფორმირდები. შენ კარგავ სუბიექტისათვის დამახასიათებელ თავისუფლებას, მოქმედების და ნების თავისუფლებას და იქცევი ობიექტად. მოგეხსენებათ, რომ კაფკას ცხოვრების პერიოდი ემთხვევა კინემატოგრაფიის, კამერის, ობიექტივის ტექნიკური განვითარების და სრულყოფის დაწყების პროცესს ფაქტობრივად, და ადამიანები აღმოაჩენენ, რომ ისინი რეალობის თითქმის ყველა გამოვლინებაში და გამოცდილებაში არიან თვალთვალის ყურების მზერის მსხვერპლი. და ეს ცნობილი თემა ეგზისტენციალიზმის ფილოსოფიისთვის და ლიტერატურისთვის, რომელსაც კაფკამ დაუდო, ხო, სათავე. რა იცვლება მაშინ, როცა გვიყურებენ? და ვინ გვიყურებს მაშინ, როცა არავინ გვიყურებს? მაშინაც კი, როცა იოზეფ კ არის მარტო, ფიზიკურად მარტო, ოთახში იმყოფება მარტო, თქვათ, ის იქცევა მაინც ისე, თითქოს მას ვიღაც აკვირდებოდეს. და საერთოდაც, როცა ეს არსებობს ასეთი ეგზისტენციალური განცდა და შეგრძნება, რომელიც
ეჭვი მაქვს, რომ ყველა ადამიანს გამოუცდია, როდესაც ერთი შეხედვით გარანტირებულია ჩვენი მარტოობა ფიზიკურად, დახურულია ყველა ფანჯარა, ყველა კარი, ყველა ამოგმანულია, ყველა ჭუჭრუტანა, საიდანაც ვიღაცის მზერა შეიძლება აღწევდეს, აი სწორედ მაშინ იწყება ნამდვილი ყურება. თქვენ ხართ მარტო, შეუძლებელია ვინმე გითვალთვალებდეთ, რადგან არ არსებობს დაკვირვების და მზერის ფიზიკური ინსტანცია, მაგრამ გძნობთ უხერხულობას. როცა ხართ მარტო, სწორედ მაშინ იღვიძებს რაღაც შინაგანი მაყურებელი, რომელიც გმართავთ და გიქმნით ამ უცნაური უხერხულობის განცდას. აი სწორედ ამ შინაგანი მაყურებლის თუ შინაგანი კინემატოგრაფის თანხლებით უწევს იოზეფს ცხოვრება და მისი თითოეული ნაბიჯი, მისი თითოეული ქცევა შესაბამისად წარმოადგენს არა სუბიექტის, არამედ ობიექტის ქცევას. ქცევას, რომელიც სწორედ აი ამ გამჭირვალობის მეტაფიზიკური გრძნობის შედეგია. არც ის არის უცნაური, რომ ამ თვალსაზრისით თუ გავაგრძელებთ პარალელებს ტოტალიტარისტულ რეჟიმებთან, ერთადერთი დრო, ოღონ დრო არა როგორც გრამატიკული კატეგორია, არამედ დრო როგორც მოვლენათა და შემთხვევათა ესე იგი არსებობის ფორმა, ერთადერთი დრო, რომელშიც შესაძლებელია, რომელზეც შესაძლებელია არსებობდეს იოზეფ კ, არის აწმყო. შეიძლება ითქვას, რომ რომანში მოქმედებს ეს მარადიული აწმყოს დრო. დრო, ერთადერთი დრო, მარადიული აწმყო. გაუქმებულია ტექსტში წარსული, არ არსებობს ტექსტში არანაირი გვაროვნული კავშირები. მოგეხსენებათ, რომ ლიტერატურული პერსონაჟის შეფასების და აგების სრულყოფილებისათვის მნიშვნელოვანია, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტი და კომპონენტია გვაროვნული კავშირები, თუ საიდან მოდის ეს, ვინ არის დედამისი, ვინ არის მამამისი. ტრადიციულ ლიტერატურაში ამ გვაროვნულ კავშირებს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. იოზეფ კი ყველაფერთან ერთად არის ასევე ადამიანი წარსულის გარეშე, ადამიანური გვაროვნული კავშირების გარეშე. რომანში თითქმის ვერ ხვდებით პერსონაჟს, თითქმის კი არა, პრინციპში გადაჭი შეიძლება ითქვას, რომ ვერ ხვდებით პერსონაჟს, რომლის ბედზეც, რომლის ცხოვრებაზეც რაიმე გავლენას მაინც მოახდენდა იოზეფ კის ცხოვრებაში მომხდარი ეს მნიშვნელოვანი მოვლენა, მისი დაპატიმრება. ის ამ თვალსაზრისით არის სრულიად მარტოსული, ანონიმური, გადაგდებული, მოწყვეტილი წარსულსაც და გარემოცვასაც. ნებისმიერი მცდელობა შეიძინოს მან გვაროვნული კავშირები, რომანში ერთ რომანის ერთ ეპიზოდში ჩნდება იოზეფ კის ბიძა, არის განწირული კრახისკენ, მარცხისკენ და იმის ილუსტრაციისკენ, რომ იოზეფ კი არის სამყაროში ერთ-ერთი ყველაზე მარტოსული ადამიანი. მე მგონი უკვე კარგად ჩანს ჩემი საუბრიდან, ყოველ შემთხვევაში მე ამის მცდელობა მქონდა, ამის სურვილი მქონდა, რომ დავინახოთ კაფკას ინტერპრეტაციის სხვადასხვა გზებს, სხვადასხვა პარადიგმებს შორის არსებული კავშირი. ყველა მისი ეს წაკითხვის შესაძლებლობა, სტრუქტურა და ჩარჩო დავინახოთ ის ფსიქოანალიტიკურ პერსპექტივაში, ბიოგრაფიულ პერსპექტივაში თუ პოლიტიკურ პერსპექტივაში, ერთმანეთთან მჭიდრო კავშირშია. პოლიტიკური ინტერპრეტაცია კაფკასი ძაფრად არის დაკავშირებული მის ფსიქოანალიტიკურ წაკითხვასთან და ყოველივე ამის საფუძველი, რა თქმა უნდა, არის მისი გააზრება, მისი ტექსტების გააზრება, როგორც თქვი, მწერლის ცხოვრების და ბიოგრაფიის პერსპექტივიდან. მე მახსენდება ერთი საინტერესო მაგალითი კარლ გუსტავ იუნგის წიგნიდან, მოღვაწეობიდან, როდესაც მან იმოგზაურა ევგონის მთებში, რას გააკეთებდა, რისთვის იმოგზაურებდა, თუ არა სიზმრების ჩასაწერად, და ჰკითხა ერთ-ერთი ტომის წევრებს, თუ რა ესიზმრებოდათ მათ,
უცნაური პასუხი მიიღო მათგან, მათ უპასუხეს, რომ ჩვენო სიზმრებიო არასდროს არ გვინახავსო. Ну, იუნგმა ეს მაშინვე უცნაურა, მაგრამ მაშინვე დაუკავშირა რაღაც ბლოკირების მექანიზმს, რომელიც სავარაუდოდ უშლიდა მათ ხელს იმის გაცნობიერებაში, რომ სიზმრებს ხედავდნენ. ჩაეკითხა უფრო საფუძვლიანად და მათგან მიიღო უცნაური პასუხი. ჩვენ მაგივრადო სიზმრებს ბელადი და შამანი ნახულობენო. იუნგი მივიდა ბელადთან და შამანთან, რომლებიც ტომის წევრების მაგიერ ნახულობდნენ სიზმრებს და ჰკითხა, აიო თქვენ რა გესიზმრებათო? და სრულიად უნიკალური პასუხი მოისმინა მათგან. ჩვენო მეგობარო, რაც მას შემდეგო რაც ინგლისმაო ჩვენი კოლონიზება მოახდინა, უკვე 20 წელიაო ჩვენს მაგივრად სიზმრებს ინგლისის გუბერნატორი ნახულობს. მე მგონი ამ სახალისო მაგალითიდან ცხადია ის თუ რა ძაფრად კონკრეტული და პირდაპირი კავშირი არსებობს ჩვენს გონებას, ჩვენს არაცნობიერს და იმ პოლიტიკურ რეალობას შორის, რომელშიც გვიწევს ცხოვრება. და კაფკასაც ალბათ ამ ინტერპრეტაციათა ტრაექტორიების ხაზების გადაკვეთით იმის ჩვენება უნდოდა, რომ ერთი მხრივ ტოტალიტარისტული რეჟიმები იმართებიან შიზოფრენიის პრინციპით და ეს მისი მთავარი სქემაა. დააკვირდეს ერთი ადამიანის გონებაში მიმდინარე პროცესები, როგორ შეიცვლის ბუნებას და სპეციფიკას, თუ მას განვაზოგადებთ ზოგად რეჟიმის ფსიქოლოგიამდე და მეორე მხრივ რა გავლენას ახდენს რეჟიმი ფსიქიკური ცხოვრების ყველაზე უფრო დაფარულ და ინტიმურ მოვლენაზე, როგორიც არის და გამოვლენაზე, როგორიც არის სიზმარი. კაფკამ ფაქტობრივად შეიძლება ისევ და ისევ ერთი ხაზი, ერთი ძაფი რომ გავავათ მის ბიოგრაფიასთან, შეიძლება ითქვას, რომ პროცესის სახით მან საკუთარი მამის, ჰერმან კაფკის ინსტიტუირება მოახდინა. მან საკუთარი მამისგან შექმნა მართველობის უზარმაზარი ინსტიტუტი, რომელსაც საბოლოო ჯამში მისი პერსონაჟი ემსხვერპლა კიდეც. მამამისისგან მან შექმნა რაღაც რეჟიმის ტვინი, რეჟიმის გონება. მამამისის გონება მან ტრანსპლანტაციის და გადანერგვის გზით ჩაუდგა რეჟიმის ცნობიერებას. სხვათა შორის, ეს მსგავსი მეტაფორები მის წერილი მამაშიც ხვდება და მსგავსი ასოციაციები, ენობრივი ასოციაციები, სადაც ის ამბობს, რომ როდესაც ჩვენზე ვფიქრობ მამამის მიმართავს, წარმომიდგენია, როგორ ხარ გაწოლილი მსოფლიო რუკაზე. ვისთვის მამამისი ამ მასშტაბის ფიგურა იყო. და სწორედ ამიტომაც ალბათ მან მამამისისგან შექმნა მისი ფსიქიკური აპარატისგან, მისი გონებისგან შექმნა განაზოგადა ის რეჟიმის ფსიქოლოგიამდე. უცნაურია, მაგრამ უნდა ითქვას ისიც, რომ ჩვენ საუბრობდით სიზმრის ლოგიკაზე და უფრო კონკრეტულად შეიძლება შიზოფრენიაზეც კი და ტექსტში მართლაც მრავლად არის ამ თვალსაზრისით გარკვეული მინიშნებები, ზედაპირზე ამოსული სურვილები, რაღაც ინტენსიური და სრულიად გაუგებარი ინსპირაციის სექსუალური ლტოლვები რომანის განმავლობაში, თითქმის ყველა ქალს იოზეფ სექსუალურ პარტნიორად აღიქვამს, ეს დევნის მანია და აკვიატება, რომ გამუდმებით და რაც თავარია სრულიად უმიზეზოდ ამტკიცო საკუთარი უდანაშაულობა, შეხების შიში. რომანის პირველი თავის მანძილზე იოზეფ სრულიად უშედეგოდ წარუმატებლად ცდილობს ვინმეს ფიზიკურად შეეხოს და მის მიერ ჩამორთმევისთვის გაწვდილი ხელი ყოველთვის რჩება უპასუხოდ. ეს სახელის დაფარვის კაფკასეული მეთოდიც მე მახსენდება ერთი ფსიქოანალიტიკოსის დაკვირვება საკუთარ პაციენტზე, რომელიც არაფრით არ ამხელდა თავის სახელს, რადგან ის ვინმეს არ ჩავარდნოდა ხელში და მის პიროვნებას არ დაპატრონებოდა. ყველაფერი ეს, ყველა ეს რაღაც სრულიად სკულპუროზულად და გენიალური სიზუსტით წარმოდგენილი ელემენტები და განხორციელებული ტექსტში
მიგვითითებს იქითკენ, რომ კაფკა ეცადა ფსიქოანალიტიკური სიზუსტით და ამავე დროს პოლიტიკური და ბიოგრაფიული სიმკვეთრით და მკაფიოობით განეხორციელებინა თავის თავარ წიგში, პროცესში. და ერთი რამ ასევე მნიშვნელოვანი, შეიძლება მხატვრულად და გადატანითი მნიშვნელობით თუ ვიტყვით, ითქვას, რომ პერსონაჟთან ერთად შიზოფრენია ჭირს თავად ტექსტსაც, ფრანც კაფკას რომანსაც. ის იწყება დასაწყისის გარეშე, უეცარი რაღაც ფრაზით, რომ ერთხელაც ერთდილი დააპატიმრეს იოზეფ კ. მისი გაგრძელების ლოგიკა არის სრულიად არათანმიმდევრული. თუ არის ეპიზოდები, სადაც რაღაც ზამთარია, თოვლი მოსდგომია ფანჯრებს და 15 წუთის შემდეგ რო ხდება მოქმედება, იქ უკვე შემოდგომის ნიავი უბერავს. და რა თქმა უნდა, ეს აქ საქმე არ ეხება, ვთქვათ, უნებლიე შეცდომებს. ეს არის კაფკას მიერ სრულიად შეგნებულად, გააზრებულად დაშვებული შეცდომები. და უამრავი ასეთი მაგალითი, და თუმდაც ის, რომ ტექსტს პრინციპში დასასრულიც არ აქვს, შეგვიძლია ვთქვათ, რომელიც მიგვანიშნებს იმაზე, რომ ეს რაღაც კონტენტი, ეს სიზმრის ლოგიკის და შიზოფრენიის სემანტიკური ექსპერიმენტი მან ტექსტის ფორმაშიც განახორციელა. იტალო კალვინო, იტალიელი მწერალი, ამბობდა, რომ არ შეიძლება იმ წამის ზუსტად განსაზღვრა, როცა ამბავი იწყება. ნებისმიერი ამბავი საკუთარ დასაწყისამდეა დაწყებული, ნებისმიერი წიგნის პირველი გვერდის პირველი სიტყვა იმ რაღაცაზე მიანიშნებს, რაც წიგნამდე მოხდა. იტალო კალვინო ამბობდა, რომ ყველა ნამდვილი წიგნი დასაწყისამდე 100-200 გვერდით ადრე დაიწყო. და ასეთი წიგნი პირველ რიგში არის ფრანც კაფკას პროცესი. მას რამდენიმე დასაწყისი აქვს და ის რამდენჯერმე იწყება. მაგალითად, ტექსტის მეოთხე თავში, რომელიც სტრუქტურულად და სივრცულად ზუსტად იმეორებს პირველი თავის სივრცულ ჩარჩოს, ჩვენ ვაწყდებით სიტუაციას, როცა ფაქტობრივად პირველი თავის პროცესის პირველი თავის გამეორება ხდება, სრულყოფილი სივრცული და სიუჟეტური გამეორება ხდება, რეპეტიცია ხდება, როგორც ტრამვის გამეორება მისი დაძლევის მიზნით, ისე ოღონდ ფრანც კაფკას თავარი ვირუსის, მის მიერ შექმნილი თავარი ვირუსის პროცესის გარეშე, დაპატიმრების გარეშე, ამ კაფკაესკი აბსურდის გარეშე. კაფკა ამით, რაც შეიძლება ითქვას, ტექსტის იმ ორეულის შექმნით, რომელიც ნორმალურ, ავთენტურ ჩარჩოებში აბრუნებს სიუჟეტის მსვლელობას, ხას უსვამს და მძაფრად შეგვაგრძნობინებს იმ აბსურდული და პარანორმალური, სრულიად ავადმყოფური მოვლენების ბუნებას, რომლითაც სავსეა ტექსტი და რომლის გამოცდილებაც ჩვენ რა თქმა უნდა არ გაგვაჩნია. პიროვნების გაორების თუ გასამების თუ გაასების ერთ იდენტობამდე საკუთარი თავის ვერდაყვანის პრობლემა აქტუალურია პროცესის რელიგიურ ინტერპრეტაციაშიც. თუ ჩვენ წავიკითხავთ მას როგორც რელიგიურ ტექსტს, თუ დავიწყებთ იმაზე ფიქრს, თუ რომელი რელიგიური პერსონაჟის ტიპოლოგიურ შთამომავალს წარმოადგენს იოზეფ კ, აქ ერთდროულად რამდენიმე თანაბარ მნიშვნელოვანი ბიბლიური პერსონაჟი გაგვახსენდება. იოზეფ კ წარმატებით ასრულებს რაღაც მოდერნისტული, უძლური ქრისტეს როლს. ამ თვალსაზრისით ტექსტში უამრავი მინიშნება არსებობს. იოზეფ კ 30 წლის ასაკში, იმ ასაკში, როდესაც ქრისტემ დაიწყო თავისი
მოღვაწეობა, შეიძლება ითქვას ბიბლიური მოღვაწეობა. მას 20 წლის ასაკში აპატიმრებენ, იქ უამრავი სხვა სცენაა, როცა მთელი რიგი ქრისტია, ესე იგი ახალი აღთქმიდან მთელი რიგი პასაჟები შეიძლება მკითხველს გაახსენდეს. განსაკუთრებით თქვათ ფინალური სცენით, რომელიც ჯვარცმის რიტუალს თავისი სიმძაფრით და სახისმეტყველებით ძალიან გავს. იოზეფ კი ასევე წარმატებით ითავსებს ბიბლიური იობის როლს. და კაფკა არის ის იშვიათი გამონაკლისი, რომელიც ბედავს და ამ ლიტერატურის კონტექსში საკმაოდ მივიწყებულ ამბავს უბრუნდება. და მასში ჩვენ შეგვიძლია ამოვიცნოთ ბოლოს და ბოლოს აბრაამის ტიპოლოგიაც. სხვათა შორის ამ შიზოფრენიის და რაღაც პიროვნული გახლეჩის, ეგოს დაშლის წინაპირობის რელიგიური კონტექსტის დანახვა შესაძლებელია თავად წმინდა წიგშიც, ხო? გახსოვთ ალბათ ეპიზოდი, როდესაც ქრისტე შეშლილს ესაუბრება და ეკითხება, რა ქვია სახელად და ის პასუხობს, რომ ლეგიონია ჩემი სახელი, ვინაიდან მრავალნი ვართ. და რატომ უბრუნდება კაფკა საკმაოდ კარგახნის მივიწყებულ ნარატივებს, უფრო სწორად, იობისა და აბრაამის ამბებს, ძველი აღთქმის ამ ორ ცენტრალურ წიგნს? რითია გამპირობებული მისი ინტერესი ეგზისტენციალიზმის კონტექსტში, თანამედროვე მოდერნული ადამიანის შესწავლის კონტექსტში, იობისა და აბრაამის შემთხვევის გაგება და გააზრება? მე მგონია, რომ ეს ისევ და ისევ ინსპირირებულია მისი ბიოგრაფიით, განსაკუთრებით ეს ითქმის აბრაამზე, და კაფკა თავისთავად შეიძლება აიგივებდეს ამ შემთხვევაში ისააკთან, რომელიც სრულიად უმიზეზოდ, უსაფუძვლოდ იჯება მამის მიერ. და ის ფაქტობრივად ანხორციელებს პროცესის ფინალის სახით კირკეგორის აკვიატებას, კირკეგორის თავისი შინაარსით სრულიად პოსტმოდერნისტულ ამბავს. პროცესში ფაქტობრივად, რომლის ფინალი და ის მსხვერპლშეწირვის სცენა, სადაც იოზეფ ძაღლივით დაუსრულებენ რომანულ ცხოვრებას, მოგვაგონებს სწორედ აბრაამის მიერ ისააკის მსხვერპლშეწირვის სცენას, უბრალოდ ერთი ფუნდამენტური და კონცეპტუალური განსხვავებით. აბრაამის მიერ აწეული მახვილი ეცემა ისააკზე. კაფკამ ფაქტობრივად შემოგთავაზა დეკონსტრუქცია ბიბლიური აბრაამის სიუჟეტის, სადაც და შეიტანა კორექტივები, ცვლილებები აბრაამის ისტორიაში, სადაც ღმერთი ვერ მიუსწრებს აბრაამს, ღმერთის მიერ გამოგზავნილი ანგელოზი ვერ მიუსწრებს აბრაამს, და ისიც იძულებულია მოკლას თავისი შვილი, მის მიერ აღმართული მახვილი სწორედ ეცემა მისი შვილის გულმკერდზე. საინტერესოა ის, რომ ჩვენ ვიცით, რომ მოდერნისტულ ლიტერატურაში ფაქტობრივად ხდება განახლება, გამეორება კლასიკური ბიბლიური სიუჟეტების. მოდერნიზმი, მოდერნისტული ლიტერატურა და ზოგადად ნებისმიერი სახის ლიტერატურა ქმნის, იმეორებს და ქმნის საკუთარი ქრისტეს, საკუთარი იობის თუ საკუთარი აბრაამის იმიჯს, უბრუნდება მათ, რადგანაც ეს არ არის რაღაც დროში ქრისტეს ჯვარცმა იქნება ეს მისი დაბადება, იობის ტანჯვა თუ აბრაამის მიერ ისააკის მსხვერპლშეწირვის ამბავი, ეს არ არის რაღაც დროში დასრულებული მოვლენები და ფაქტები. ეს არის ამბები, რომლებიც მუდმივად მეორდება კაცობრიობის ისტორიაში და გამეორდება იქამდე, სანამ ჩვენ მისგან გამოცდილებას ვერ გამოვიტანთ. და ეს გამეორება იქნება უსასრულო. კაფკას მიერ გამეორებულ აბრაამის სცენაში, როგორც თქვით, ისააკი კვდება მამის ხელით. ასეთი, რა ვიცი, ექსტრემალურად მკრეხელურია
კაფკას მიერ დანახული აბრაამის იგავი. რა შეეხება იობს, რომელსაც იოზეფ კსთან აკავშირებს ყველაზე მთავარი რამ, ის რომ ორივე იოზეფ კც და იობიც არის უდანაშაულო დამნაშავე და ფაქტობრივად რაღაცა ძალის, რომლის მიმართაც ის სრულიად უძლურია, ერთი მხრივ იობი და მეორე მხრივ იოზეფ კ პასიური მსხვერპლი. იობის დეკონსტრუქცია ცოტა სხვა მიზნებს ემსახურება კაფკას მხრიდან. ორი რამ განასხვავებს იობისგან იოზეფ კს? ორი რამით არის განსხვავებული ბიბლიური პერსონაჟისგან მოდერნისტული იობი? პირველი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი არის, ის რომ იოზეფ კ მე-20 საუკუნის იობი ბიბლიური იობისგან განსხვავებით ვერ ახერხებს საბოლოო ჯამში ღმერთთან კავშირის აღდგენას. რადგან ეს ის პერიოდია, როცა უკვე გამოცხადებულია ღმერთის სიკვდილის შესახებ, კაფკასთვისაც ღმერთი ან იმალება, ან უბრალოდ ქრება და შეუძლებელია უკვე თანამედროვე იობმა აღადგინოს მასთან კავშირი, გავიდეს მასთან კავშირზე. ამიტომაც არის იოზეფ კრო ტექსტის დასრულების ტექსტის სიუჟეტის მანძილზე მიუხედავად მთელი რიგი მცდელობისა, საერთოდ ვერ ახერხებს მოსამართლესთან შეხვედრას, მიუხედავად მისი მძაფრი სურვილისა, და ის უბრალოდ კვდება ისე, რომ შეუძლებელია შეხვდეს ძალაუფლების საბოლოო ინსტანციას. შეუძლებელია შეხვდეს მას, ვინც მას განაჩენი გამოუტანა. განსხვავებით იობისგან, რომელსაც ღმერთი ასმაგად დაუბრუნებს ყველაფერს იმას, რას უმიზეზოდ წაართვა. და მეორე მნიშვნელოვანი განმასხვავებელი ფაქტორი. იობი კარგავს ყველაფერს. ის კარგავს ოჯახს, შვილებს, ცოლს, კარგავს ქონებას და ფაქტობრივად დადის იმ მდგომარეობამდე, იმ მორალურ, ეგზისტენციალურ თუ ფიზიკურ მდგომარეობამდე, როცა დასაკარგი აღარაფერი აქვს საკუთარი თავის გარდა. მაგრამ იოზეფ კ ვერ დაკარგავს ყველაფერს, რადგან მას არც არაფერი არ აქვს დასაკარგი. მას არ გააჩნია გვაროვნული კავშირები, მას არც მშობლები ყავს, არც ოჯახი აქვს, არც ძიძალ ქონებას ფლობს. საერთოდაც თუ დააკვირდებით მის საცხოვრებელ სახლს, ის რაღაც ნაქირავებ დროებით ნაქირავებ ბინაში ცხოვრობს, რომელსაც არატყვია შეუძლებელია ეტყობოდეს ეს კაფკასთვის კონცეპტუალურია მასში ადრე მცხოვრებთა კვალი. ის სრულიად გათიშულია ისტორიული ცნობიერებისგან ამ თვალსაზრისით. მე ვთქვი უკვე, რომ ის მხოლოდ აწმყოში არსებობს. მისი არსებობა შესაძლებელია მხოლოდ აწმყოს დროით ჰორიზონტში. შესაბამისად, იობისგან განსხვავებით მოდერნისტულ იობს, თანამედროვე იობს, არც არაფერი აქვს დასაკარგი. ის არის იმდენად მარტოსული, გადაგდებული, მოწყვეტილი და გათიშული სამყაროსთან, რომ მისი დანაკარგი ერთი შეხედვით ძალიან მცირეა. რა შეიძლება დაკარგოს თანამედროვე იობმა კაფკას აზრით, თუ არა მაქსიმუმ სამსახური? მაქსიმუმ ის ყოველდღიური რუტინა, რომელშიც ის არის ჩაბმული. მაგრამ სწორედ ეს სამსახურის დანაკარგი აღიქმება ერთი მხრივ ტრაგედიად და მეორე მხრივ ტრაგედია ის, რომ თანამედროვე იობს არც არაფერი აქვს დასაკარგი. მაგრამ კაფკას ჩანაფიქრიც ალბათ სწორედ ის არის, რომ გვიჩვენოს ყველაზე დიდი დანაკარგი, ყველაზე აუნაზღაურებელი დანაკარგი, რაც შეიძლება ადამიანმა განიცადოს თანამედროვე სამყაროში, არის ის, რომ მან შეიძლება დაკარგოს ის, რაც არც არასდროს ჰქონია. იობის დანაკარგის ანაზღაურება შესაძლებელია. და ღმერთმა ეს გააკეთა კიდევაც, მაგრამ ის, რაც იოზეფმ დაკარგა, მისი აღდგენა ღმერთის ძალებსაც კი აღემატება. რადგანაც იოზეფ კ კარგავს იმას, რაც არც არასდროს ჰქონია. და ერთადერთი რამ, რისი დაკარგვაც შეიძლება მაშინ, და მეტიც მხოლოდ მაშინ, როცა ის არ გაქვს, ეს არის თავისუფლება.
და იოზეფ კარგავს თავისუფლებას ისე, რომ ის არც არასდროს ყოფილა თავისუფალი. მსგავსად კაფკასი, მისი ბატონ პატრონის, მისი ავტორისა, რომელიც კვდება ისე, კვდება იოზეფ კლსავით, არ ვიცი როგორც ძაღლი ასე კვდება თუ კვდება იმის გამო, რომ ძაღლივით იცხოვრა და კარგავს შანსს იყოს თავისუფალი, კარგავს თავისუფლებას, რომლის მოპოვებისთვის მან ბევრი იბრძოლა, მაგრამ სამწუხაროდ არაფერი გამოუვიდა. მოდი ორი სიტყვით შევეხოთ ნაწარმოების ფინალსაც, დასასრულსაც, რომელს აქვს ძალიან ძაფრი დასასრული, ტრაგიკულიც კი. მაშინ, როდესაც იოზეფ კოს ერთი შეხედვით გაუჩნდება შანსი, შესაძლებლობა, რომ დაიაროს ეს ინდივიდუაციის პროცესი, იქცეს პიროვნებად, იპოვოს საკუთარი სახელი, იქცეს სიტყვად და გაიხსნას ეს ინიციალი, ის კვდება საკუთარი მამის ხელით, იმ ინსტიტუციის ხელით, რომელიც არასდროს უნახავს, მაგრამ რომელმაც აქამდე მიიყვანა. ეგზისტენციალური ლიტერატურის კონტექსტში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია პერსონაჟის მიერ წარმოთქმული ბოლო სიტყვები. და ეს თავისთავად ქრისტიანული იდეაა, რადგანაც ქრისტიანული თეოლოგიის თანახმად, რომელიც სათავეს იღებს ქრისტეს გვერდით ჯვარცმული ორი ავაზაკის იგავიდან, ადამიანის სიცოცხლის ბოლო წამამდე ინარჩუნებს იმის შანსს, რომ თუნდაც ბოლო სიტყვების წარმოთქმისას მან გარდაქმნას საკუთარი ცხოვრება და ერთ წამში შეცვალოს მის მიერ განვლილი თუნდაც რამდენიმე ათეული წელის მნიშვნელობა. ადამიანი თავისი ცხოვრების ბოლო ამოსუნთქვამდე ინარჩუნებს ამ შანსს. და მაშინ, როდესაც იოზეფ კოს ამ შანსის რეალიზება მიეცა, მაშინ, როდესაც მკითხველის ყურადღება მიპყრობილია იქითკენ, რომ იოზეფ კომ წარმოთქვას თავისი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი სიტყვები, როგორც მიშელ მონტენი ფრანგი ფილოსოფოსი იტყოდა, მხოლოდ სიკვდილის წინ ლაპარაკობთ ჩვენ ფრანგულად, მხოლოდ სიკვდილის წინ იღვიძებს ჩვენში ნამდვილი ენა, რომელსაც შეუძლია ყოფიერების მოხელთება მთელი თავისი სისავსით, კაფკა არის ყველაზე უფრო დაუნდობელი საკუთარი მის მიერ შექმნილი პერსონაჟის მიმართ, სასტიკი, და ის არაძლევს საშუალებას იოზეფ კოს თავისი სიცოცხლის ყველაზე მნიშვნელოვანი სიტყვები წარმოთქვას ბოლომდე. სამწუხაროა, რომ ეს დაუსრულებლობის კონცეპტი ბოლომდე არ არის ასახული ქართულ თარგმანში. პროცესის ქართული თარგმანი საკმაოდ კარგია, დედნის მიმართ ადეკვატური, მაგრამ ეს უხეში შეცდომა, კონცეპტუალური მნიშვნელობის შეცდომა ხდება ფინალში. ქართულ ტექსტში იოზეფ კ ამთავრებს სიტყვებს, თავის ბოლო სიტყვებს, ის ამბობს: ძაღლივით დამკლეს. მაგრამ კაფკას არ უნდოდა მის სინამდვილეში მის პერსონაჟს დაესრულებინა სიკვდილის ბოლო სიტყვები. კაფკასთან ხდება ეს დაუსრულებელი წინადადება: ვიაინ ჰუნდ, ასია გერმანულად, როგორც ძაღლი, ძაღლივით, და მკითხველისთვის ბოლომდე გაურგებარი რჩება ის, თუ რისი თქმა უნდოდა კაფკას. ტექსტიც ზუსტად ისეთივე დაუსრულებლად მთავრდება, როგორც ეს არის იოზეფ კოს სახელი კ, და ჩვენ ვერ ვიგებთ რა უნდოდა ეთქვა მას. იქნებ ძაღლივით დამკლეს, ძაღლივით ვიცხოვრე, თუ ასე შემდეგ. მოდით ამით დავასრულოთ დღეს, დავასრულოთ კაფკასეულად, სპონტანურად, ისე რომ ჩვენი საუბარი, როგორც მას ალბათ მოეწონებოდა, არ ჩაჯდეს თხრობის რაღაც ტრადიციულ სქემებში და სტრუქტურებში. რა თქმა უნდა, კაფკას პროცესის კვლევა და მასზე სრულყოფილი წარმოდგენის შექმნა შეუძლებელია თუნდაც ორი ლექციის განმავლობაში. მისი ანალიზი აგერ 100 წელია უკვე თითქმის რაც მიმდინარეობს და დარწმუნებული ვარ, კიდევ დიდხანს გაგრძელდება ეს პროცესი. მე მხოლოდ შევეცადე მისი გააზრების ერთი ძალიან კონკრეტული ტრაექტორიის შესახებ მომეყოლა თქვენთვის.
დიდი მადლობა ყურადღებისთვის.